Ես մեքսի սաուկիչի չամուդի ծամուդի մայն բի Յոհանես Ռազմիցյան սոբիդա Դավիթ Գալիջյանի շյունգմիլի մագաշուս քո մամանդուի դա սդացումն է կողա մոնասեբի ասի դա ձենի Գալիջի շյունգմի Մե գիդի ա մոնասեշի վար 93 ցիդան ծառուշուբի դուար սոխմելի դա რაც քաթուլոբի გამოყარეს აფხაზეთიდან იმ შემდეგ 93 ցիդან վար ა մոնասեշ Ագարի մամանդուի սապտավի մոնասելի դրասը դա Ekim hoşuş sarı akıtan Hank William gibi bir hanım var da ki sabah tabi onu mutlu bir masumuzu cam tutup akmadı ki orası operliye. Doğru yosida matro pisida. İşte niye bu peri? Konu şu işte obiyo sade tak böyle kahki modiyo da. Ama matro am sabri dana ama bit şoda şoda tasavvüt dana nasıl ki? İmito ama okul sahada mama Gabriel tan xte bahçes bindan tan kan kurne basa be. Kudat bindan is sabah tabi tan mis peyit midi zikurne ba. Mutsuvali var otkuda tutmayız leydan da. Xedavro Բևրի განკურნებულა უკურნებელი სენით 7 ზეთის ხები და აღსარება ზიარებით. Բևრი განკურნებულა ლოთობის სენისგან, ნარკომანიის სენისგან. ეს მონასტერი რა არის? არის ლოცვის მარხვის და მორჩილების ადგილი და ლოცვით მარხვით, მორჩილებით, ხშირი აღსარებით ადამიანის სული იწმინდება. მაგრამ იკურნება და იწმინდება ის, ვისაც სურვილი აქვს რომ განეწმინდოს. და ვინც იმიტომ მოდის, რომ აი დედას ასე უნდა, მეუღლეს ისე უნდა, ამშობელს ასე უნდა. ის არ იკურნება, იმიტომ ვიღაცის გამო რომ მოდის და თვითონ თუ ადამიანს სურვილი აქვს რომ განიკურნოს, ის იკურნება. მამა ბენიამინა, რამდენი მორჩილია დღესდღეობით თქვენთან მონასტერში და რამდენი ბევრი? აი 93-ში რომ ჩამოვედი ჩვენა. სულ იყავით 7 ადამიანი, მაგრამ ამ 7 ადამიანიდან მეუფე ისაი ახლა ეპისკოპოსია. მეუფე მიქაელი შემოღვიმი წინამძღვარი ყოფილი ეპისკოპოსია. მამა ანდრია ბოჯუმშია წინამძღვარი. Mamelise çemiz bat, sevgi Tayvan Ahmet Mayısit, Sinan Zuhari o fokus mesele de. Aha, bir de kamera oldu. Aha, tremat da adres var. Uzda tutmadı adam yani, akiden tutmadı beri ya. Eksi mu Zuhari var, maçörü de. Aryan ki de morçilebi. Ta çöğe monastaşı ki de aryan içi de halkı yayınç. Rakat Mokutse bulu biz gamu, anavant kupu biz gamu, çoğun tanrı da eti eksi katsi yalı, mesela zuğulit. Da şu tümari kovdis muhastaya şiariz, otsi yuzda kutu yuzda adi khan ormutsi katsi. Marfaşi ormutsi adamiyani ya, madluba gmerz. Adre, marto marfaşi modiyo da khalki, marfa tsuvararız, maşinat sesegi, muhastaya modiz khalki da. Vesela tsuvuliyak, şevuliyak, movide çotmeci dan zemut, muhastaya darçez. Mero, Hmeti zan, derisar, ratkamu da, muzvari Hmeti verik neba. Magram, muzuz xeritba, natoba, da asebi aksareba ziyarebi sayidunlu, şudi zeti sayidunlu. Ami için atfak sen ero, aksareba ziyarebi tkoyba diye bayi çoğdu bir romeli çoğun guaksoz. İmaz kuya, sindisi, hmeti sma adamiyan çiğda, romeli sar guaksoz gide. Aysa, marxuiz doz xeteba, tzalizda çiğret xeo, da asebi tu guaksoz mi okunne besini dava de buli. Ar yani mertsiyaşı uygunlut romeli simas utadeba, şudi zeti sxeba da, pevişim tkoyubi kopilaro. Şüdi zeti sıkıbı da demeli kankurne bulak. Meti yani ahtınız kankurne bas. Ha çünkü deli gelen bu sekizler sen sevitro biyobeli bir mağus, sakat zala mağus. Hayır magazı da sıkı yatkı meyati di sabah. Magazı dokumentörü bir misal kadar gebuluyor. Xeliz da da bir loçuit, ikurne bu da okurne beli seni bara. İs mama sabah gelen bu daro. Biyobeli bir mağus. İs sekiz metis madlit. O da dedi loçuvarı çirva. Ta et çirva pski de atarız mozuvarı. Bara tüm mozuvarı ramesel şevim sakay. İs etmin ahiyaro. Zogeti rakas muzvas edzeps, karg muzvas. Ta ambosu vebnahe u asiti muzvariyo, magram muzvas yudas magaliti. Hmetan eko eziyara da bereşvela. Kriste zöpno didi muzvari xo arar sebeps, magram. Sakhale başi zediyaro uğrisi muzvabitats, mokvedevs maddi. Ese ki, Kriste tam kopni tuareşvela yuda muzikus. Ese ki, zlisit mindezi alkopide tamukide buli, kadarçena. Magram საიდუმლოების ასულებით უღირსი მოძობითაც მოქმედებს მადლიო და ასევე წერია სახარებაში რომ რო განკურნავს ატკეთრომანს რომ დადითო მოძვათანო და შეძლეთ შესაძლებია ესე იგი მოძვარი იმისთვის არის რომ ნათობის გარდა კიდე ჩაატარო შვიდი ზეთი ცხება აღსარება ზიარების საიდუმლო და ამით ესე იგი იკურნება ადამიანის სული საერთოდ ზიარი ქვეყნები შედგება ადამიანებისაგან აი ზოგი პიროვნებაზე ამყარებს იმეც ზოგი ქვეყანაზე მაგრამ პიროვნება მარიცი სხვა იქნება თუ არა იმპერიები კიდე იყვნენ და აღარ არიან ამიტომ როგორც მოწმენ და როგორც მოძღარი რა თქმა უნდა იმეც მომყარებ ღმერთზე და ხშირად მოგვას მაგალითი რომ ყოველწეიტას აგვისოში შხამიანი გველები ესერებიან წირვას ქალი კაცი ბავშვი ხეში იღებენ
აგვისტოში ეს თუსა გადაცვლების დღეა ღვთისმშობლისა და არ იქმნება. წირვის შემდეგ შეხები გიმეს გდავს ეგ რამხელა ძალა ღმერთს შხამიანი გველის არ იქმნის თუ ღმერთისნება არ იქნება და ეს ძველი ათმა არის ებრაელთა ისტორია. როგორც კი ებრაელები იწყებდნენ ღმერთს, ღმერთი უშვებდა მაგათ მონობას. მე მამაჩემის მაგალითსაც მოიყვანა ხა მე რო სოხუმელი ვარ. ეს მამაჩემი გამწარებული იყო იმით, რომ დაკარგა საახლი კარი და შეა დაგინებდა შავარნაძეს, ახლა შავარნაძე შეცდომები დაუშვა, მაგრამ მამას რო ენაზე კიბო დაემართა და იმით რო გადაიცვალა, თან ენაზე კიბო არის იშვიათი შემთხვევა. მე მივხვდი, რომ პიროვნების გამო კი ერთება ჩვენი დაქცევა. ამ პიროვნების შეცდომების გამო, იმიტომ რომ აბორტი მიღებულია. იმიტომ რომ აი სოხუმში აი ჩანს, რომ უფრო მოდის და დროშულები ვართ ვიდრე ღმერთის. ასევე ის ვაჭარი იქნება იტყვილი მიღებული, აი საერთოდ 90% მოწუნეა ქართველი. აი რომ ამბობენ საქართველოს გაბწინდება. ის გაბწინებაში იგულისხმება არა მარტო რაოდენობა და საერთოდ დაგვისხმება იმასაც ვიტყვი, რომ იგულისხმება რომ საქართველოში უფრო მეტი ადამიანი იქნება მოწუნე ვიდრე სხვა ქვეყანაში. მაგრამ გაბწინებაში ჯერჯერობით არ არის, იმიტომ რომ გაბწინებაში იგულისხმება სინანული. სინანული რო იყოს მაშინ საფუში ნახვაში შვილი არ ივლის ქალია თუ იქნება თუ კაცი იქნება და ესე კი ადამიანი განეშორება ცოდვას. მაგრამ ახლა რაც ხდება საქართველოში, აი რომ მოიყვანე ებრაელთა ისტორია. იქ წმინდა წერილი მარტო მაგათ ქონდათ, მაგრამ როგორც ხედავთ, ხშირად იყვნენ განდგომილი ღმერთისგან. და ღმერთისგან განდგომა რო ხდება, მერე მონობა ეს რუსეთი იქნება თუ თურქეთი, ირანი თუ ევროკავშირი უკვე ჯოხი. ახლა ზოგი იტყვის, რომ ევროკავშირი მაგა დაეშევა. როცა დაუშვეთ მაგათ ფულ ჭამთ. მადლობა უნდა თქვენ და მადლობა უნდა ვთქვათ მეც, რომ დაუშვეთ ფული შემოდის მაგათგან, მაგრამ მადლობას ვერ მეტყვი იმაზე, რა საბჭოთა კავშირი დაიშალა. რომ ისეთი შოუები გადის, ისეთი სერიალები, სადაც ესე იგი ხდება აფიშირება სიძვის მუშობის ისასტიკის მამათმავლობის. მამა ბენიამინ, ესეთი შეკითხვა თუ შეიძლება, დაახლოებით 20 წლის უკან საქართველოს მოსახლეობა ეთნიკურად ქართველები 3 მილიონზე მეტი, 3 მილიონ ნახევარზე მეტი იყო საქართველოში დღევანდელი აღწერით. დაახლოებით ეთნიკურად ქართული საქართველოში 2.3 მილიონი, 2.4 მილიონზე მეც არ აღემატება და ტენდენცია სულ რამოდენიმე წელია წამოვიდა ტენდენცია მატების შვედი საზოგადოების მას შემდეგ რაც პატრიარქმა დაიწყო ნათლობა მესამე შვილის შემდეგ და თქვენი აზრით კიდევ რა შეიძლება გააკეთოს და რა როლი შეიძლება შეასრულოს ეკლესიამ იმაში რომ მართლაც ქართველი ხალხი აი დიდი დემოგრაფიული პრობლემის წინაშე რომელშიც დგას რეალურად გადალახოს. თქვენ ახლა ისაუბრეთ იგივე აბორტებზე, ხო? ჩვენ ვიცით რომ საქართველოში ძალიან ძიმე პრობლემაა აბორტებთან დაკავშირებით. პრაქტიკულად 16, 17, 18 წლის გოგოები უკვე ორჯერ, სამჯერ აქვთ აბორტები გაკეთებული. აი ხომ არ უნდა მოუწოდოს ეკლესიამაც და ხელისუფლებამაც რომ გაუქმდეს აიგძალოს ამ აბორტების გაკეთება და კიდევ აი რას თქვენ საერთოდ ეს აბორტი 1954 წლიდან არის მიღებული მანამდე კიდე თემსობლიოში იყო ითვლებოდა მკვლელობად ასევე ალბათ შეგეთება ნახეს თუ როგორ გაორბის დედისმოცაში რკინისკავებს ჩვილი ბავშვი ეს არის მკვლელობა და ის რო აბორტი ხდება აი ზოგი მოწმენია, მაგალითს მოიყვანო, უკვე 15 წელიწადი მრევლი იყო ქალი და აღსარებაში მითხრა, რომ აბორტი გავაკეთეო, თან 15 წელი ჩემთან დადის ლოცულოს მახლობლად ეზიარება და თან გაიკვირო, აბა რა მექნაო, ესე იგი ორი შვილი ყავს და ორს ვერ ვაჩენო და აი მკვლელობაა. ხო და მაგრამ რაშია საქმე, რომ აი დაუშვათ ბიბლიის მიხედვით, აი ზოგიერთი მთავრობას, მამაჩემი მთავრობას ვაგინებს, ბიბლიის მიხედვით ას ხალხი ესაა მთავრობა, აი ხალხი ვინ ვარ ჩვენ, რატო ხდება აბორტი? იმიტომ რომ ადამიანი ფიქრობს, ეს თუ ვერ აჩენს, მეორე გუნდა არჩინოს, ორს თუ ვერ აჩენს, მესამე გუნდა არჩინოს და მიდის ღმერთის წინააღმდეგ. ასევე მთავრობა რას ფიქრობს? რუსეთის ხელისუფლება ჩაგრავს, იმიტომ რომ თავისუფლება გინდა და თვალებში უყურებს ამერიკა ევროპას და აკიდე როგორც თქვი ისე, არასწორი შოუებია, არასწორი სერიალებია, რეკლამირება ხდება ცოდვის, იმიტომ რომ ესე იგი იმათ ვის ფულს აძლევს, იმათი კანახი ცხოვრობენ და არა ღმერთის. ფიქრობენ რომ ფული თუ არ ექნება მერე იქნება ის დაუშვათ რიგები იქნება როგორც აი თავიდან იყო 91 წელს ხედრიონის დროს აი თავიდან რომ დაიშალა საბჭოთა კავშირი ხო ცუდად ვიღავით და ზოგი იმას იშველიებს რომ თუ ესე იგი ევროკავშირს არ დავეთანხმებითო ეს ყველაფერშიო მერე იქნება სიღარიბეო და
ახლა რომ მოიყვანე აი ზოგიერთი ახლა თავრობაზე რომ გაგულისებულია თავრობა რატო უშვებ შეცდომებს რაც საბჭოთა კავშირი წავიდა ხო მოგვიცა მოქმედების თავისუფლება აი ზვიადის დასვლის შემდეგ ისეთი ხალხი მოვიდა თავრობაში რომ ყველა უყურებს ევროკავშირი რა სიტყვის შეერთებული შტატები რა სიტყვის და არა იმას დაუშვათ რა წერია წმინდა წერილში აი როცა ეკლესია ამბობს მეფე მინდა აქ რა იგულისხმება რომ იგულისხმება რომ ადამიანი ვის მართავს საქართველოს ევრაზიის ან ევროკავშირის კანონსკია და მორჩილს ამეთ და მორჩილს სახარებას და ვინ ჩემი ასაკი ხართ ახლა მე ვარ 38 წლის ვის მოესწარით კომისიის წყობას მადლობა უთხრათ მერც რომ იმდროს მოესწარით რომ საშუალება გვაქვს შვილები გავზარდოთ სააკლესიო ზღაპრებით საბავშვო ბიბლიით გავხადოთ რევლი და ეს ჩვენი ბავშვი ან ჩვენი შვილიშვილი თუ გაგხდება რევლი თუ წაგეთხა სახარებას მე აბორც არ გააკეთებს ხსნა არის ღმერთთან ერთობაში და ღმერთსა ღმერთთან ერთობა არ არის აი ზოგიერთი ამბობს რომ აი ვინც რევლი არ არის მე რა ვარ დადიანო მე ვიტყვი არ დავდივარ რომ ის დადისო ქუდობსო ესე იგი იგინებავ ტყუისო არასოდეს იქცევავ და ეს რატო ხდება ეს იმიტომ ხდება რომ აი თუ გადახედავ წასულს ადრე ქართლი კახეთს ეძოდა გურია სამგურიოს ეძოდა ამ დროს მეფეები იყვნენ თავი ხოდა ეს რატო ხდება ესე იგი ადამიანი მაგათა დადუ გააკეთეს ჯვარზე ღმერთი მიწინაში არიყვნენ ქურდები ყაჩაღები და მეძევები მიწინაში იყვნენ ფარისევლები და მწიგნობრები და ასეთმა ხალხმა ვერ შეიძლება ისნო ღმერთი ამ დროს წმინდა წერილი იცოდნენ ღმერთი უყვარდათ ლოცულობდნენ და რატო ვერ შეიძლება ეს იმიტომ რომ თავარი მაგათვის რა იყო მატერიალური კეთილდღეობა და რომელებისგან განთავისუფლება აი კარგია რუსებისგან განთავისუფლება და მადარი უკეთდღობა, მაგრამ როცა მთავარია რა ღმერთის სიყვარული, როცა მთავარია სულის განწმენდა, მაშინ ღებულობთ სამოქალაქო ომს, როგორც იყო. და ერთმანეთს დაუშვათ, აი მე მაქვს შემთხვევები, რომ ძმა-ძმასეთშის, მამაშვილს, დედაშვილს ქონების გამო. აი როცა ღმერთთან ერთობა არ არის, აბორტი კი არა, იქ ხშირად ამბობენ, რომ დაუშვათ ერთმანეთს ჭამთო და მოგავთ მაგალითი, რომ ევროპაში ერთმანეთს უცინიანო, იმიტომ რომ აფეი არ უჭითო, იქ ესე იგი გზას კითხობენო მაგრამ ეს ახლა ევროპისგან გადმოვიღოთ მაგრამ ეს მე მიწერია სახარებაში რომ გიყვარდეთ წერის კი არა კორუფციას მიწერია არ მოიპარო აი როცა ვინათები დამასვე ყველაფერი მე სახარებაში მიწერია და მაშინ როცა თავან მეფე 12 საუკუნეში იყო ასევე მე-4 საუკუნიდან ესე იგი ჩვენ სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობა გახდა პირველ საუკუნეში 60 ქული იყო აი ეს რაც ჩვენ გვიხარია რაც ევროპაში არის რა თქმა უნდა კი ამბობენ ევროკავშირში მარტო კაცი-კაცზე ქორწინება და ყველაფერი არასწორია აი მაგალითად ამერიკაში არის ქაზულების ინსტიტუტი ამის მომხრები არიან ასევე 4 მილიონი მართლმადიდებელია ასევე ამერიკა პრეზიდენტმა ამერიკის რო უღალატა ცოს კინაღა მოხსნეს ასეთი რაღაცები გადმოვიღო და როცა პირველი ქადაგებს რომ სიძვაზე ან რუშობაზე და ამით ტრაბახობს ეს უკვე არასწორია და კარგი ამერიკელებისგან შეიძლება გადმოიღოთ ევროკავშირისგანაც და რუსებისგანაც და როცა ჩვენ აი მახსენდება საბჭოთა კავშირის პერიოდი როცა ტელევიზიით ვერაფერს გასვლი გავიგებდით ამერიკელებს იმიტომ ესე იგი რუსეთის ხელისუფლების ქვეშ იყო საქართველო ახლა ყველაფერი ესე იგი ცუდი ითესება აი საეკლესიო აღშიც კი მე დავუშვეთ ჯერ ვერ დავინახე რაღაც კარგი რო ეთქვათ რუსებზე და ახლა ზოგი ეტყვის რა უნდა თქვა კარგი რუსებზეო და გეტყვით კარგსაც მაგალითად 19 საუკუნეში აჭარა და ხალხალაკი 300 წელი იყო თურქების მონობის ქვეშ ეს სულეიმანი ჩემი გადაღებული ხო არა მაგათი გადაღებულია და ქან შანსი რომ კაცებს კლავდნენ და ქალი მონებად მიყავდა და თუ მაგათ საწუნებას არ ღებულობდი კლავდნენ ფიზიკურად ხო და 750000 კაცი ვიყავი და გაახთვით 4 მილიონი ნახევარი რა საბჭოთა კავშირი დაიშალა მარტო იმას გიშვენებენ დაუშვათ დაბომბილ იმას სამაჩაბლოს ან დაუშვათ აფხაზეთში რომ დაიყვება ქართველები მეორე მხარეს გვიჩვენო აი სამეგრელოში რა მოხდა როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა რო ცუდად მოიხსენ და უშენ იქ მოსახლეობას იგივე გაუკეთეს აფხაზ და სომეხ მოსახლეობას აფხაზეთში იგივე მოხდა და უშენ სამაჩაბლოში აგრაში ათასები ვიყავდა საბჭოთა კავშირი დაიშალა ოსებიო გარბოდენო მაგრამ აქ ლაპარაკი იმაზე კი არაი რომ ქართველებმა ყველა მასე გავაკეთეთ მაგრამ ზუგეთები არასწორად მოიხსნენ და ეს არასწორი ჩვენც უნდა ვთქვათ აი მაგალითს მოიყვან ერთი ჩემი ასაკის კაცი დადის სოხუმში და მეუბნება რომ 30 წლამდეო აფხაზებს ვზურვართ და ჩემი ასაკის ხალხს უყვარვართ ეხლა კი ჩვენ ერთმანეთში ვიომბეს ზოგს იარაღი ეკევა ექიდან აქედან მაგრამ
ერთმანეთი ოსებს და აფხაზებს და რუსებს ისე გვიყვარს და ქართველებს, რომ მიუშვა ეს ხალხი ერთმანეთთან, რუსებს შერიგდება. მაგრამ 30 წამდე რატომ ზრუნავთ? იმიტომ რომ საქანი ითესება სიძვილი. რუსების მიმართ იგივე ხდება რუსეთში დაუშვეთ საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ ჩვენი დაუშვეთ ჩვენი იმით კი ლაპარაკით. ჩვენ ესე იგი იმათ ვეუბნებით, რომ ჩვენი ოცნებაა, რომ დაგიყენოთ რაკეტები. ასე გებულობენ რუსები და ამიტომ გვეწინააღმდეგებიან ჩვენ, მაგრამ რა თქმა უნდა, თავისუფლებასაც ერძვიან, მაგრამ ეს რუსი ხალხი კი არ ერძვის ამას. რუსეთის ხელისუფლება, მაგრამ როცა ჩვენ ბავშვებს ვეუბნებით, რომ აი რუსეთები ჩუდები არიან, რატო არ ვეუბნებით, რომ ასეთი იყო ბიზანტია, რომი, თურქეთი, ირანი და რიგ შემთხვევაში და ყველა შეერთებული და ატომური ბომბები ჩამოყარა იაპონიაში, სერბეთს რა უყო? არა ამერიკელმა ხალხმა, არამედ შეერთებულმა შტატებმა. და როცა ვიღაცა მუშტებზე იყურება, როცა პუტინთან მიდიან, მაშინ რატო არ იყურება, როცა თურქეთში მიდიან? აქედან ჩანს, რომ რაღაც ფულის ინტერესები აქვს იმ ადამიანს. თუ მაგას საქართველოს უყვარს და მტერთან უნდა წავიდეთ, მაშინ თურქეთში უნდა წავიდეთ. არანაკლები ტერიტორიები აქვს წარმოული თურქეთს. მაგრამ მტერთან უნდა ვილაპარაკოთ, ამის მოწინააღმდეგე არ ვარ, მაგრამ ის მოწინააღმდეგე იმათ ვილაპარაკობ, რომ თუ მტერთან უნდა წავიდეთ, უნდა ვილაპარაკოთ, მაშინ თურქეთში უნდა წავიდეთ. და დაუშვეთ საერთოდ არ ყოფილა აზერბაიჯანში საერთოდ აქ აზერბაიჯანზე და მეზობლებზე კი არა, საერთოდ არ ყოფილა ძლიერი ისეთი ქვეყანა, რომელიც როდისმე, აი ისტორიას თუ გადავხედავთ, ბიზანტია იყო, რომი იყო თუ სხვა იყო, რომელიც თვითონ ეცემდა პატარა ქვეყნის ინტერესებს თავისუფლებისთვის, მარტო ევრაზიაში კი არ უწევს ადამიანს. აი მაგათად ქათუნიანის ის უნდა და გაოქმება რუსეთის დროს და იბრძოლეს და მიაღწიეს შევარნაძის დროს და ესე ქათუნიანი დატოვეს. მარტო საბჭოთა კავშირის პირობებში კი არ უხდება ადამიანს ბრძოლა თავისუფლებისთვის და საკუთარი მიღობისთვის. არამედ ევროკავშირის მაგათა საბენდიცის მაგალითს მოიყვან. ქვეჩი ათონის თავთ. სახელმწიფო ერგია მართმადებლობა და ასეთ ქვეყანას მიაღებიეს, კაცი კაცი ქოწნება. აი ეს ოსოგონია, რომ თავისუფლება არის, ესე იგი, მაგრამ გამოდის, რომ არ არის. საბენდიცის მაგალითს ჩანს ახლა, რომელ პრეზიდენტს უხარია, ესო დააკანონეს, მაგრამ ახლა ვალებში აიძულეს. ესე იგი, თავისუფლების ბრძოლა გიწევს, არა მარტო ევრაზიაში თუ ვიქნებით, არამედ ევროკავშირიც. ესე იგი, ქართველს, ქართველობისთვის, ტრადიციების დაცვისთვის უწევს ბრძოლა, მაგრამ სიძულვილით ჩვენ თავისუფლებას ვერ მივახცევთ. ესე იგი, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არ მოხდება სიძულვილის თესვით, სიზღით, მოხდება სიყვარულით და მე იმედი მაქვს, რომ სიყვარული გაიმარჯვებს და აღდგება მთლიანობა ტერიტორიული, მაგრამ ღმერთთან ერთობით, არა ვიღაცის დახმარების, ვიღაცას მერე როგორც ახლა შხამიანი გველები ხეში უკავია და არ იგმინება, ტერს მოყვარეთ, გადააქცევს მე თქვენ წმინდა გიორგის ლოცვით, მეფე დიოკლეტიანე ტირანი კაცი გახდა მებაღე. და ახლა ზოგს გონია რომ ვქადაგებ, რომ შენერები პოლიტიკაშიო, მაგრამ მე პოლიტიკაში არ ვერნები. ახლა დაუშვეთ, როცა ვამბობ, აი საბჭოთა კავშირის დროს მეთქი, მე ჩვენა მეთქი, რომ ყოფილიყავი დემოკრატიულ საქართველოში და ამერიკა ევროპელებთან. და ახლა დაუშვეთ, ესე იგი, როცა ვამბობ, რომ აი როგორ საბჭოთა კავშირი იყო ღალატი ღმერთის და მეხვდებოდი, მეთქი, ახლა მე ამ ცოდნით დაგახვდები პიონი და კონკავშირი. ასევე ამ ცოდნით იმ ხალხს დაუშვეთ, ახლა კი რო იყო მთავრობაში სხდომა და ზოგიერთმა პარტიებმა ხამიცეს კაცი კაცზე ქოწინებას. ახლა შენ თუ მოწმუნე ხარ და მე თუ მღდელი ვარ, მე შენ უნდა გითხარ, რომ მის ახმა კაცი კაცზე ქოწინებას, იმას არ უნდა მიცე ხმა. ეს არაა პოლიტიკა, ესაა ზნეობა. და ნათლისმცემელმა, როცა ამხილა ჰეროდე მეფე, რომ თავის მიცოლი ყავდა, ეს არ იყო პოლიტიკა. და ასევე როცა ვამბობ, რომ აი დაუშვეთ, ამერიკაში არის ქალწულების ინსტიტუტი, საფრანგეთში 600,000 კაცი გამოვიდა, არასწორი ქოწინების წინამდეგ მეთქი. ესე იგი, მე რომელიღაც ქვეყნის წინამდეგ, ამერიკის ან საფრანგეთის წინამდეგ კი არა, მე ლაპარაკობ, როგორც კომუნისტური წყობა იყო ღალატი, დღეს ლიბერალები არიან ღმერთის მოღალატეები. და შენ როცა უყურებს შოუებს, კესოებს, არასწორ გადაცემებს, ესე იგი, შენ იქამდე მიყავხარ და როგორც საბერძნეთი დააკანონეს კაცი კაცზე ქოწინება და პროტესტი არ არის. ესე იგი, შენ იქამდე მიყვარხარ, რომ გათქმევიდნენ რა მნიშვნელობაა კაცო, ეს ყოველთვის იყო, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის იყო კაცი კაცთან ურთიერთობა. მაგრამ მე დავშალოთ, ხუდი რომ მიყვარს, ამიტომ ამბობ, რომ ხუდობა ცოდვაა. აი ციხებში დავდივარ, ქურს ვარ მეტყვი, რომ ხუდობა ცოდვაა მეთქი. ესე იგი, მე არ მიყვარს ის ქურდი. ასევე ყაჩას ვინ ყაჩაღობა ცოდვაა, ნარკომანს ნარკომა ცოდვაა. ასევე მამათმომავალს ვეუბნები, რომ მამათმომავალს ცოდვაა. ასევე იმას ვეუბნები, აი ხო იყო ლენინი მტერი ღმერთის. ასევე ის პრეზიდენტები, გერმანიის იქნება, საფრანგეთის შეერთებული შტატების თუ სხვა, ვინც
ესე იგი ამბობს რომ კაცი კაცი ქუჩინება ცოდ ვარ არის ვის ხმეთი მტერია მაგრამ მე როგორც მგდელი კი არ ვქადაგებ სიძულვის რომ ჯადო უნდა გავუკეთოთ უნდა დავწამაგაითად წმინდა გიორგი ლოცულობდა ხმეთის მტრისთვის მეფე დიოკლეტიანისთვის წმინდა იუსტინა ლოცულობდა კიპრიანი ჯადოქრის და გახდა ღვთელმოწამე წმინდა ინო ლოცულობდა მეფე მირიან დედოფალ ნანასათვის ჩემი სტავლებით მე რო ქრისტიანი ვარ მე ვიცი რომ გადაცვალების შემდეგ სამოთხეში ვერ ვხვდები ერთი ადამიანს რომ ძუდე და სამოთხეში შვადაშორის ყოფილი ჯადოქრები, მკვლელები და ეს მეძავები, მრუშები არიან. მაგრამ შენ, როცა შენი სიტყვით, შენი საქციელით, ესე იგი ხადაგებ სიძვას, მრუშობას და ცენზურა არ არის დაუშვათ იმაში რა ქვია ინტერნეტში, აი მუთმიები ესეთი რომ ვამპირები რო არიან დაუშვათ, ან დაუშვათ ტელევიზორში სისასტიკის რეკლამა, აი დაუშვათ თვალი მოქმედი პირები არიან, ბანკის დაცველები იქ ადვილად ხდება იაპონურ, ჩინურ და ვესტერნულ ფილმებში ადამიანის კაცის მოკვლა ფულის გამო. და მე გიყვრის თუ რატომა დაუშვეთ ამდენი რატომ მატულობს ყაჩაღობა, იმიტომ რომ აი ხა რატომ ამდენი უკურნებელი სენი, იმიტომ რომ გემოდიფსი პოდგუდებია. თუ საჭმეს აქ ზემოქმედება ხდება სხეულზე, მით უმეტეს აი რასაც უყურე და რომ კაი აურა, ცუდი აურა. არსებობს ფარველი ანგლოზი, არსებობს ბოროტი სული. და ჩვენ ბავშვები უნდა გავაკონტროლოთ დასუყურებენ. აი მუთმიებს კი ზოგი ისე საშიშია რომ მერე ფსიქიატრთან დაყავთ ბავშვები და ამით უნდა გავაკონტროლოთ. რასუყურებს ჩვენი ბავშვები, მუთმინი იქნება თუ ფილმი იქნება თუ კინო იქნება და მადლობა ამას რომ ჩვენ საშუალება გვაქვს. და რაც შეეხება პოლიტიკას, აი როცა ვქადაგებ რომ კომუნში უწყობა იყო ღალატი. ან დაუშვათ ლიბერალები ვიცე დახმება კაცი კაცი ქორწინება საფრანგეთში, გერმანიაში თუ ამერიკაში არიან მოღალატები ღმერთის. ამით მე პოლიტიკაში კი არ ვერევი. მე ვერევი იმას რომ აი როგორც ახლა დავუშვათ ჩემ დროს იმას ვეთქვა რომ აი პიონერობა და კონკაშულობა არის ღალატი. მე იმ დროს დამიჭერდნენ. იტყოდნენ რომ შენ პოლიტიკაში ერევი, მაგრამ ეს ცოდა რაც ახლა მე მაქვს, მე ამას ვიტყოდი. არ გავხდებოდი პიონერი და კონკაშულები. და მაგრამ როცა აი ზოგი ამბობს რომ შენ რატომ ესე იგი კომისიას რატო ახსენებს შეიძლება და ახლა ეჩოდება დავუშვათ ის ხალხი ვინც კომუნისტი იყო. მაგრამ მე განა სიძულვის ქადაგებ ან არ მიყვარს კომუნისტები. მე მიყვარს ქურდის, ყაჩაღის, ნარგომანის კომუნისტი. მე საერთოდ ეკლესია, მე კი არა საერთოდ ეკლესია არ ასწავლის სიძულვის. ახლა მშობელს რა უნდა შვილი ყავდეს, კომუნისტი იქნება თუ ნაციონალი იქნება თუ რესპუბლიკელი თუ ოცნება რა, გარჩევა ექნება, მაგრამ რესპუბლიკას თუ ან ვიღა საპარტიას თუ თანახმა ქუჩინების კაცკაცზე დაუშვათ გაუწრება შეიძლება ესე იგი ესადოს აღზარდოს და თუ უყვარს ესე იგი შეიძლება ცემოს კიდეც. აი დაუშვათ მშობლები თუ სამსახურებს უწერენ თავიანთ შვილებს როცა ყველა სულს უსულებენ და რატო? იმიტომ რომ ახლა 30 წლის კაცი მიუნება 30-50 წლის კაცი პატრონი ამღავს. ეს რატო ხდება? იმიტომ რომ ჩვენ ქართველები, ევროპელები და რუსები თავიანთ შვილებს 15-16 წელს ხდება უშვებენ. შენ თვითონ შენ თავიო და ჩვენ სათფოში რომ ვზდი და ყოლასულებს უსრიო და აი დაუშვათ მილიონერები შვილები ავიღოთ. ხშირია შემთხვევები რომ ქურდია, ნარკომანია. ესე ყოლასულებს უსრულებდა, მაგრამ შედეგი ვერ მიიღო. და რატო აი წელია საღარებაში უარყავ თავი შენია. ადამიანი ბავშვებიდან აი რატომ ამარხვა? აი წვადი გინდა არ ჭამ, ხვინო გინდა არ სვამ, შოკოლადი გინდა არ ჭამ. ამით მეთი გასავის უსული განაგებდა სხეულს, რომ იცოდა ნებისხობა და ნებისხობის გარეშე ადამიანები ვერსტავლაში მიაცემი შემო წარმატებას ვერსპორტში და ვერსვერაფერში. ანუ მამო არის ხშირად ესეთი სტერეოტიპიც და საუბარიც საკმაოდ სხვათაშორის. აი მას ბევრი მორწმუნეც ლაპარაკობს სამწუხაროდ რომ აი იცით ჩვენ ბევრი მამაოები ჯიპებით დადიან, შავი ჯიპებით, ჯიპები ყავთ და არავინ არ საუბრობს რაზე იცით რომ იგივე და ეკლესიის დაფინანსებაზე, რომ ეკლესია დაფინანსდა 25 მილიონით, მაგალითად ახლა დაფინანსებული ასევე ისლამის რელიგია საქართველოში, ასევე აფინანსებენ ებრაელებს, ასევე აფინანსებენ სომხურ ეკლესიას და არავინ არ საუბრობს ისინი სათხარჯავენ ამ პულს. თითქოს არავის არ აინტერესებს. მხოლოდ და მხოლოდ არის საუბარი, აი ვიღაც დელიან ეპისკოპოსი ნახეს შავი ჯიპით და არავინ არ ამბობს იმას, რომ ძალიან ბევრს არ ყავს შავი ჯიპი. ძალიან ბევრმა ეს შავი ჯიპი გაყიდა და გაჭირვებულებს მისცა. აი მხოლოდ და მხოლოდ უარყოფითია საუბარი. აი მე გეტყვით ეს რატო ხდება? რატომ ეწინააღმდეგებიან მათემი ვერკესიას? როგორც საბჭოთა კავშირში დროს არ იყო თავისუფალი საქართველო, დღესაც არა თავისუფალია. ფული მათ ხშია, როგორც კომუნისტების დროს.
ახა ხო გამოჩნდა რომ უმეტესობა მოწმე მიყავით, მაგრამ როგორც ვთქვა რაღმეთია ისო, სკოლიდან გაგესალმებდნენ, სამსახურიდან მოსწრდნენ და შეიძლება ციხეში დაეჭირეთ. ისე იგი უმეტესობა მოწმე მიყავით, მაგრამ ძალაუფლება, ფული, განათლება ხელში იყო ათეისტების. დღესაც ლიბერალების სახით და შეერთებული შტატების ევროკავშირის სახით ფული მათ ხელშია, ვისაც ათეისტები, ვის ათეისტები არიან. და ეს ათეისტები ხედავენ, რომ გარდა მათემატიკისა, ყველა ეთანხმება ერთად ლოცვას და ეკუმენიზმი ქვია მას. და სახარებაში კიდე წერია, რომ ბოლო ჯამს, ესე იგი, ყველა საწუნოება გაერთიანდება. ბოლო ჯამს საზრები მოიშლება და ამ ესე იგი საზრების მოსაც და ახალ ერთმანეთას ყოველს კი აეწინა ეკლესია, მაგრამ ეთალოსვას ეწინამდგა მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესია. დანარჩენი ეკლესიები, კათოლიკურია თუ მონოფიზიტურია თუ სხვა, ყველა ეთანხმება ეს სექტანტებიც. და მარტო არ ეთანხმება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რატო არ ვეთანხმებით, რომ აი ჩვენი მოწუნეები ვართ, რო იცოდეთ. მუსლიმანს იმიტომ არ ვეთანხმები ეთალოსვაში, რომ ამით ვეუბნები, რომ ქრისტე არამარტო წინასწარმეტყველია, არამედ მესია, უფალია. ებრაელთა იმიტომ არ გოცულობ, ებრაელს ვეუბნები, რომ ქრისტე არ არის თვითმარქვია და არ ვარ დაუშვეთ თანახმა ამის ვარ, ჩემთვის არის მესია. ასევე ის იქნება ეს ეს რა ქვია, კათოლიკებს იმიტომ არ ვეთანხმები, რომ არ ვეთანხმები დედაშვილის, დედაშვილის ქორწინებას, ბიძაშვილის, ბიძაშვილზე და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ მარტივია, იქ ბევრი ის არის, რა ქვია, გადახრები წამში შეცვალეს და მიტომ. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ აი უბრალოდ წინააღმდეგობაზე ლაპარაკი, რომ აი ახსენები დაუშვეთ მოძებს, რომ დაუშვეთ ძირფასი ჯიბები ყავს და სხვა დანაში საკითხები. ჯერაც მეოთხე საუკუნეში და ადრეც, ესე იგი, ყოველთვის იყო დაუშვეთ, რომ მოძღვარი დაუშვეთ ზოგი არასწორად იქცეოდა, მაგრამ აი წერია იმას სახარებაში, რომ უღისი მოძღვებითაც მოქმედებს მადლი და პავლე მოციქულს რო ნახა ღმერთმა სამოთხე, გაუკვირდა ვინც იქ ნახა და ვისაც ზედოდა და ვერ ნახა და ვინ განეკითხავს საერთოდ სხვას. ვისაც არ ესმის შინაარსი, რა არის ქრისტიანობა. იმიტომ რომ ქრისტიანობა რა არის? არა სხვების ცოდების ყურება. ქრისტიანობა არის საკუთარი თავის გაწმენდა და შენ თუ დაინახავს საკუთარ თავში ცოდვებს, ემსგავსები სავსებურის თავთავს. და სავსებურის თავთავი კიდე როგორია? თავდახრილია. ცარიელი კიდე თავაწეულია და ესე იგი არის ამპარტამენტებაში და მაგრამ რა თქმა უნდა, ხა ზოგი ფიქრობს, რომ თუ 100000-იან, 50000-იანი მანქანა ყავს, გაყიდოს და 10000-იანი თქვენს წავდეს და დანარჩენ სიკეთეს მოახმაროს. მე ხა ზოგიერთ მოწყვეთა მქონია ამაზე საუბარი. მაგრამ ესე იგი, იმას ერთხელ მამა გაბრიელზე მოიყვა მაგალითს, რომ მამა გაბრიელთან რომ მივდიოდი, მე მაშინ მორჩილი ვიყავი შედის ხოვეში. ახლა 93-დან აქ ვარ, მაგრამ ერთზეიძადი ვიყავი შედის ხოვეში მორჩილად. იქ იყო 4 მოძღვარი და ახლა ზოგი იმ 4 მოძღვრიდან ერთი სვამდა. ზოგი ახლა დაუშვეთ საღმოსთვისაც არ მოდიოდა და ახლა ეცოს კარგად გვისო. ესე იგი, მე მინდოდა ყველაფერი დაუშვეთ 10-იან, კარგი 10-იანი ახლა 5-იანის მაგებრად და ყველაფერი ყოფილიყო მაღალ დონეზე და განვიკითხავდი მოძღვრებს და ეს მამა გაბრიელი კიდე ისეთი იყო რომ მივდიოდი. რასაც ფიქრობდი იმას ხედავდა და მაგან გამართხილა რომ შინ რომ ფრთხილად იყავიო, მოძღვრებს ნუ განეკითხავო. აქ რა შეიძლება საქმე რომ ესე იგი, ყველა ადამიანს აქვს მდელი სხვა ადამიანია, დადებითი და უარყოფითი. აი დავუშვათ ვიღაც მოძღვას ძვირფასი მანქანა ყავს, ხო? მაგრამ რო უყურებ, ცოდამრევლი არ აყავს. ესე იგი, ისეთი თვისებები აქვს, რაც დავუშვათ მე არ ამავს. ვიღაცა დავუშვათ სუკანია და ზოგიერთობას აი დავუშვათ გასუქებულია. მე სუსტი ვარ, მაგრამ ისეთი თვისებები აქვს იმ მოძღვას. დავუშვათ რომელიც მე არ ამავს. როგორ აი როგორც ახლა სრულყოფილი ადამიანი არ არსებობს, ასევე სრულყოფილი მოძღვარს რაღაც, ეს რა თქმა უნდა, აი წერია, მარტო მოძღვარზე კი არა, ბოლო ჯამსო იქნებიანო ვერცხლის მოყარეებიო. და ამ ვერცხლის მოყარეების გამო ახლა როგორი ჩვენ რუსები თუ ჩაგრავს. ეს მარტო რუსეთი კი არა, ასეთი იყო თურქეთი, ირანი, ბიზანტია, ეს რა ქვია, შეერთებული შტატები, ყველა, იმიტომ რომ მთავარი ინტერესი კი არ არის დაუშვათ სიყვარული. აი სიყვარულზე რო ხადაგებენ ახლა თავარია პირადი კეთილდღეობა. აი გუში მიმდინარეობს ზოლა თამოყარეობასა და სიყვარულში და ის უდელი ხო ადამიანია და ცოლი ოყავს, შვილი ოყავს და უშენ ზოგჯერ არის რომ ფულს ითხოვს ნათობაზე და ამდროს არასწორია. მაგრამ ზოგი არ ითხოვს 100-დან 10-მა თუ მოითხოვა, აი ეს 100 აბრალებენ. 100-ზე. ხო, 100-ზე, 100 ხედავენ, მაგრამ რომც ითხოვდეს, შენ კი არ განეკითხო, შენ ესე იგი, შენ ილოცე მაგისთვის. ესე იგი, რომ აი დავშენ მეთ მამოიჩია მოძღვრად და არ ყოფნის წმენა და შენ ყოფნის წმენა როცა აბორცს აკეთებ. შენ ყოფნის წმენა როცა მას ეჩხუბები. აი წერია, აი მაგალითს ამოყვანილი ჯოლაქთმაში რომ ებრაელებმა ქვა რესულეს მეზავ ქავს.
ესე იგი ძველი ათმი და ხა მუსლიმანებს ძალით ჩეშნები თუ სადაც ქოლავენ ხალადის გამო და ასე იყო ჯურათმაში და ახმეც შეუთხეს ჩავკოლოთო ვიცი უცდვილიაო იმან ესოსო და განგითხვა არის ქვის როლა წერია როგორც განეკითხავ ისე განეკითხები და აი მამაჩების მაგალითის თუად გამოიყვანე რო განეკითხა და შავანაძეს საწღას ვინაზე დაემატა კიბო და იმით გადაიცვალა მაგრამ რა თქმა უნდა ხა თუ ძვირიანი ყავს უმჯობესია გაყიდო იაფიანი იყიდო და თავანაში ის კიდეს მოახმარო მაგრამ იმას ლაბარაგობა შეიძლება მოძვარი იმას ქვია ვეცხის მოყარიობა ეს ეს სიზუდე კონდეს მაგრამ ისეთ ვისებები კონდეს დაუშვათ რაც სხვა გადაწონიდეს იმის დაუშვათ იმის უარყოფით ასევე მაცხვარი ხო იყო მაცხვას განეკითხავდნენ ნათივსემელი ხო იყო რასა უნდა მოიგზე განკითხავი ყოველთვის ვიღაცა იქნება და ჩვენი მიზანია არა დაუშვათ სხვების განკითხვა არამედ საკუთარი თავის განწმენდა ყველამ თავისთავი რომ გამოისწოროს მაშინ სამოთხიდება დედამიწაზე თუ ვინმე მაგალითად ებრაელების წინააღმდეგ რამე სიტყვის მას მაშინვე ანტისემიტობაში დადებენ ბრალს. თუ ვინმე მაგალითად ფერადკანიანებზე რამე სიტყვით მას რასისტში დადებენ. თუ ვინმე თუნდაც აი ამ გახცნილ ხალხზე რომელზეც ჯერ საუბრობთ რომ უსჯულოებაზე ხო მათ ჰომოფობიაში კიდევ სხვა რამეში და თუ ვინმე გამოვა და მართლმადიდებლებს მიაყენებს შეურაცხყოფას ეს არის სიტყვის თავისუფლება. აი რა შეიძლება ამას დავარქვათ რომ ესე იგი მთლიანად აი ეს არასამთავრობო სექტორი და აი მიმართულია იმისკენ რომ დაიცვას ყველა აი დავუშვათ ახლა მე ჩავდივარ სტუმრად უყურებ აი დავუშვათ ლევან ვასაძე დავუშვათ როცა ებძვის იმას რა სკოლაში პორნოგრაფია აღარ იყოს როა დავუშვათ ეს მამათობლობის ახალისება არ იყოს იმას ესე იგი აგრესიულად იხსენიებენ და ან დავუშვათ რუსეთის მომხრეებად რუსეთი ქრისტიანი არის მე-10 საუკუნიდან და ჩვენ კიდე ვართ პირველი საუკუნიდან მე-4 საუკუნიდან ეს ლევან ვასაძე იქნება თუ სხვა ადამიანები ვისაც მეთი უყვარს იმას უნდა რომ სკოლაში არ ისწავლებოდეს პორნოგრაფია არ იყოს დაუშვათ მამათმალობის ახალისება მაგრამ ეს ამ არასამთავრობოებს კიდე რა გონიათ რომ შეიძლება გონიათ ან შეიძლება ფული ატყუებთ ბევრს ფუძღებულობენ ამისთვის რომ გონიათ რომ ჩვენ ესე იგი არ გიყვარს დაუშვათ არასოლი ორიენტაციის ხალხი მაგათა ჩვენეთ მე ისე ავიღოთ აი ეს უსუ თუ აღსარებაში რომ დაუშვათ ცუდად მოექცა იმას იქ აგრესიულად მოექცა და ჩვენ ახლა ეს გვიჩვენებს აი ზოგიერთი დაუშვათ მოზღვაის არასოდ დაუშვათ აგრესიულად მოექცა მაგრამ მე ისე თქვა მინდა რომ აი დაუშვათ ხო არის პატრიარქი მამო თუ შეიძლება გაწყვეტინებთ აგრესიულობას რას დავარქმევთ ჩვენ კარგად ვიცით ეკლესიის ისტორიიდან რომ უდიდესმა წმინდანმა ნიკოლოზ სასწაულმოქმედმა ვერ მოითმინა და არიოს პირდაპირ კვერთხი მოარტყა ამაზე მინდა ამაზე და თავად უფალმა იესო ქრისტემ დაარბია ეკლესია კი განდევნა განდევნა ვაჭრები აი თუ შეიძლება აი ამაზე განდევნა ვაჭრები ესე იგი აი დაუშვათ ჩვენი ძრო ავიღოთ აი დაუშვათ თავიშვილი ყაჩაღობს გაიგო ხო ეუნება სიტყვით არესმის მე ხო შეიძლება ცემოს არა სიძულის გამო ჩვენ თუ სიყვარულით ვაკეთებთ იმას დაუშვათ აი დაუშვათ ხედავ რომ გზაში მამაკაცი მამაკაცს კოსნის მაგრამ თუ იმიტომ ცემე რომ აი ეს რეკლამა არ გააგრძელოს ბავშვები ამით ესე იგი თუ მაგალითად ძლებს ან ხალიკა ქათან ოფიციალ ესე იგი დაიწყოს რეკლამირება აფიშირება ამის გამო შეიძლება ადამიანი გამა იმას ლაბარაგობ რომ შენ სიძულე აი დავშა ჩვენი წინაპარი კლავდა მუსულმანს თავის ფებე ვათან გოგესალი არა სიძულის გამო არამედ სიყვარულის გამო და ამ სამთავრობებს გონიათ რომ ჩვენ გძუს ვიღაცა და კიდევ ვიმეორებ ჩვენი სტავლებით ქრისტიანულით ერთი ადამიანს უძუდეს ვერ მოხდები სამოთხეში მას სიყვარული არისავს როგორც თქვენ თქვით ისე ყოველის ადამიანს გაუღიმ აი მაგათად მუსლიმერო შემოდიოდა კაცებს კლავდა ქალები მონებად მიყავდა ასევე მრავალცოლიანობა აი დავშა ზოგიერთი ფიქრობს რომ რატო არ უნდა ვილოცოთ კათოლიკებთან ერთად ან რატო არ შეიძლება ჩვენზე და კათოლიკებთან ერთად პასუხი ასეთია რომ მაშინ მე ვეთანხმები რომ დედაშვილმა დედაშვილზე დაიწეროს ჯვარი ბიძაშვილმა ბიძაშვილზე და ვეთანხმები მაგა ცხოვრების წესს აი კათოლიკები ჩვენ საერთოდ წმინდანები ვყავს კათოლიკებთან ერთად მე-11 საუკუნე მე-11 საუკუნიდან შეცვალეს მწამსი მაგრამ ეს უბრალოდ ცხოვრების წესი მოიყვანე ჩვენზეა რომ უფრო გასაგები იყოს თორემ მწამსი რომ შეცვალეს იმის შემდეგ ეკლესიაში მადლი მოაგდათ. შემოვიდა ინდულგენცია, შემოვიდა ინკვიზიცია და 1000 უბედურება. და მე ბერი ლუთერი იყო მე-16 საუკუნეში. რო დაინახა ამდენი უსამართლობა კათოლიკ ეკლესიაში, მას მოკლებულში გახდნენ პროტესტანტები, მაგრამ მართლმადიდებლობას კი ადაუბრუნდნენ. ახალი სექტები შექმნეს ბაპტისტები და სხვა. მაგრამ
ჩვენ როცა ვეწინააღმდეგებით ერთად ლოცვას, აი მაგალითად სიონის გვერდში არის მეჩეთი და სინაგოგა. ესე იგი, ჩვენი ეკლესია და საერთოდ ქრისტიანობა არასდროს ვიღაც მაგალითად აბოთმილი არაბი იყო. რაჯიმპიზებული ირანელი იყო, მაგრამ როცა არ ვითანხმები ერთად ლოცვას, აი მაგალითად რას ვერ ვითანხმები მუსლიმანთან ერთად ლოცვას, როცა არ ვითანხმები. არ ვითანხმები იმას, რომ ქრისტე იყო წინასწარმეტყველი. და მე რო ქრისტიანი ვარ, ესე იგი მე მჯერა რომ ქრისტე იყო ღმერთი. და როცა ის მუსლიმანი იგებს, რომ ქრისტე იყო განკაცებული ღმერთი დედამიწაზე, მე ინათლება და თუ მე დავითანხმები ერთად ლოცვას მუსლიმანს, ესე იგი ვითანხმები იმას, რომ ქრისტე არ არის ღმერთი. ასევე ებრაელთან ლოცვას ერთად თუ დავითანხმები, მაშინ ვითანხმები ებრაელს, რომ ქრისტე არის თვითმარქვია. ახლა ეს ებრაელები ელოდებიან მესიას, მაგრამ ქრისტე არ მიიღეს მესიად, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ მე არ მიყვარს დაუშვათ ებრაელები და მუსლიმანები. ამის მაგალითია, რომ სიონის გვერდში მეჩეთი და სინაგოგაც. ასევე აქაც რომ მოდიან მუსლიმანები, კათოლიკები, მე სიყვარულთები. ასევე მე ეკლესია ამას არის, რომ ესე იგი თავი დავდო კათოლიკისთვის, მუსლიმანისთვის, მაგრამ ერთად ლოცვას იმიტომ ვეწინააღმდეგები, რომ ამით ვიცავ ესე იგი მართლმსწავლელად და ხილულის ესე იგი სასწაული იერუსალიმში ყოველზე იდას, მარტო მართლმადიდებელ მოძღვარზე გადმოვიდეს ეცივი ცეცხლი. მაგრამ ამას კიდე ერთ ამას დავაყოლებდი, რომ აი როცა ჩვენზე ამბობენ თვითონ მოწმეები, ქრისტიანები, რომ აი დადიან, მოძღვარი ყავთ და ახაც ახლა ხო დადიან ბიჭები და რომ მიდიან, მე დავუშვა ზოგი ხურდობს, ზოგი წამას იკეთებს და რადო ხდება ეს? მოდიან, მაგრამ აი თავას ვეფთებიან, რისთვის მოდიან და რისთვის დადიან, ის სანთებიან, სანთებიც არიან ქრისტიანები. აი თვითონ აი მამები გვარიგებენ, რომ ყოველ დილასო გაიხსენეო რომელიმე ეპიზოდი ჯვარცმისო, ან როგორ მიქონდა მაცხოვარ ჯვარი, ან როგორ იყო ჯვარზე გაკული, თუ ისთვის ეწამა. როცა ცოდა ლუსმანი ხარ მაცხოვრის ხეში, ეკალი მაცხოვრის გვიგვინში და მოდი ხარ მონასტერში, ან მოძღვარი ყავს და მე მეუღლეს ღალატობ, ან ვაჭრობაში ატყუებ, ან მას ესე იგი ეჩხუბები ქონების გამო. იმიტომ რომ მთავარი შინაარსი არის მის იმას, რომ გარდაცვალების შემდეგ, აი თუ ჩვენ გვეშინია პროკურორის თუ პატიმრები ვართ, ხო? რას მოგვიჭის, ხო? ყველა წავდგებით მეთის წინაშე და იქანე კიდე ღმერთს მიკეძვება არ იქნება. მოსეს ჩავი ეთიოპი იყო, შავკანიანი იყო, აბოთფილელი არაბი იყო. აქ ჩვენ გავლაპარაკობთ, აი მე ახლა კიდე ერთ ამას დავამატებდი ან საკითხს. აი ისო ჩვენ მართლმადიდებლები ვართ, ან ისო დავუშვათ ჩემი წინაპარი იყო კოლხი ან ის იბერი. ზოგიერთ იქამდე მიდის ამით, რომ კიარგი ხუმრებით ნაშრომებიც აქვს, მე მგონი ჯოჯაძია გვარა თუ ვიღაცა, რომ ხსნას არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიოს ხსნას ხედავს ძველ ქართულ ასოებში. ესეც სექტანტური მიდგომაა, ხო? რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ქართულ ენაში იყოს ხსნა? ხსნა ხო უფალშია, მამა. და როცა შენ ქართველი ხარ, გინდა რომ შენ სახელმწიფოში იყოს ქართული ენა, სახელმწიფო ენა გასაგები, ამისთვის იბრძოდო, მაგრამ ქართულ ენაში როგორ შეიძლება ხსნა იყოს თუ მოწმინე ხარ? არც ქართულ ენაშია, არც ქართველობაშია ხსნა. აი ზოგი ამბობს ღვთისმშობელი დაუშვათ. იქამდე მიყავს, აი რატომ არა თქვენი რომ ვიცო დედაზე, მამაზე, ცოლზე, შვილზე მეტად არ შემიყვარესო? ის შეიძლება მოწაფე არ არისო. იმიტომ კი არ შეიძლება მაგასაც მიუმატო, რომ შენ არ გახდე ფაშისტი, შენ არ გახდე ვიღაცისტი. ესე იგი ადამიანი ისეთია, რომ თუ ღმერთი არ იქნება მაგისთვის, ესე იგი იმედს მეძა დაამყარებს. მე იმედს ამყარებს ან ვიღაცაზე, როგორც თქვენ თქვით ამეცინ, ან ამერიკაზე, ან რუსეთზე, ან ქართველობაზე და ამის მაგალითია გერმანელები თუ რამ გახადა ესენი თავზე წარმოდგენა. შენ დედასავე ცხვი დედა არ გიყვარება, მაგრამ ის ღმერთის სიყვარულს არ უნდა გადააჭარბოს. თურმე მე გახდები ფაშისტი ან ვიღაცისტი. და ფევს დავდივარ თბილისში და ვხედავ, რომ აი 13, 14, 15-ის ბავშვები არამატო ბიჭები, გოგოებიც კი ტაბლეტებს ყლაპავენ. და ესე იგი უბედურება რაშია, ნუ შეიძლება ალბათ მშობლებისგან იწყება, ნაკლები ყურადღება, ახლა თუ დედა გასულია, მამა გასულია, მამა ისედაც უნდა გასულიყოს, ახლა დედაცო გასულია. ნაკლები ყურადღება ეთმობა შვილებს, თუ რას უყურებენ. ასევე სკოლიდან როცა ამოღებულია სარწმუნოება, ეს არის ესე იგი უბედურებათა მიზეზი. აი ეს კომიტეტში წובה ვიყოთ, თავარი იყო მადერ უკეთდღეობა. ახლა დღეს ეკლესიის კარები გაიხსნა, სახარება მისაზრდომია, მაგრამ დღესაც დემოკრატებისთვის თავარია მადარი კეთილდღეობა და სკოლიდან როცა ამოღებულია ღმერთი, სარწმუნოება. აქედან მოდი მთელი უბედურება. ახლა ზოგიერთი ამბობს, რომ ახლა სხვა საწუთების ხალხის არის. ახლა ჩემის აზრით ეს უნდა ისწავლებოდეს, ესე იგი ბოლო გაკვეთილი უნდა იყოს. და ქათოლიკების ძროარიან ზოგი ათეისტია, სავალდებულო არ უნდა იყოს, იმიტომ რომ
რწმენა ხა წმენარი უხილავი და ის ვისაც სურვილი აქვს იმ უნდა ისწავლოს და ეს როცა არ არის ეს როცა არ არის მაშინ აი ადამიანისთვის მაგალითი ხდება აი მახსოვს გახდი მშენებელი ინჟინერი იმიტომ რომ იმ დროს შემ დროს ახალგაზრდა რო ვიყავი მშენებლობაზე გადიოდა ფირმები აი აი რას უყურებ ჩვენ იმას აქ დიდი მნიშვნელობა ასევე რას გვასწავლიან იმ დროს ახა კი იყო კომუნში უწყობა კი უარყოფთ აღმერთს მაგრამ იქ იყო ენის სიყვარულზე ლაპარაკი მასებლებისგან იყო იქ იყო სამშობლო სიყვარულზე იქ ესე იგი წასულს სიყვარულით ისენებდნენ ჩვენ მეფეებს დავით მეფეს თამარ ბატონ გორგასას ჩვენი მასებლები და ამას სამშობლო სიყვარულს უნერგავდნენ ჩვენ შვილებს და ამან ალბათ ის გააკეთა რომ თავისუფლებისთვის ახლა უმეტესობა ფამისა დაუშვათ პროცესატორთა კავშირი ამისთვის იბრძოდნენ და ეს კი იყო უარყოფილი იყო ღმერთი მაგრამ დარჩენილი იყო სამშა ახლა ღმერთის ესე იგი ღმერთის ცნება შეიძლება ესე იგი ცონის საშუალება გააქვს მაგრამ ეს სკოლაში არ არის ეს მაგრამ ბედნიერია ეს ბავშვი ვისაც მოწმე მშობელი ყავს რომ შეიძლება გაზარდოს წმინდა და ცხოვრებით საკისრო ზღაპრებით საბავშვო ბიბლიით და ესე იგი უბედურება ესე იგი რაშია უბედურება იმაშია რომ აი რაღაც ქვია სახელმწიფო კიდადიან ეკლესიაში მადობა მერც თავრობის წევრები და ზოგი მრევლიც არის მეთვა გამომარჯოს მაგრამ ჩემი აზრით საქართველო არ არის თავისუფალი ქმედებისგან ხელისუფლებას გულისხმობ მაგრამ როგორც თქვი ისე თუ სინანული გვექნება ღმერთი წამში გამთიანებს საქართველოს და ახლა თქვენ ლაპარაკი კითხვა იმაზე იყო რომ დაუშვათ ვისგან გადავიღოთ მაგალითი რუსებისგან დასავლეთისგან აი როცა მე ვქადაგებ ესე იგი სულს გონია რომ დაუშვათ რუსების მომხრე ვარ დაუშვათ ასე არ არის აი რუსეთში არის ხალხი ვინც ნენის ძეგლთან ახალს დგას რიგებში ასევე საფრანგეთში როგორც მეუყვანე მაგალითი არის ხალხი ვინც 600,000 კაცი გამოვიდა არასრულ ქოზეების წინააღმდეგ ერთმა თავის მოიკლა ასეთ რამე ახანი არ მომთარა ამერიკაში არის ქალწულების ინსტიტუტი არის 4 მილიონი მართმენდებელი არის მონასტრები ლაპარაკი იმაზე კი არ არის რომ ესე იგი სადაც ვიღაცა რომელიღაც ქვეყანა ჩვენი იმპერია ვიღაცა მეგობარია კიდევ ვიმეორებ რომ დედამიწაზე ძლიერი ყოველთვის ცდილობს რომ დაიმორჩილოს პატარა ქვეყანა ეს შენ გიწევს ბრძოლა თავისუფლებისთვის და ამას შენ არ უნდა გეხმარება არც შეერთებული შტატები არც რუსეთი ის ესე იგი ფულით უნდა რომ ესე იგი ყველა ეს კანონები შემოიღოს და უშოთ და ევროკავშირმა ფულით ესე იგი არასამთავრობო იქნება თუ ხელისუფლება იქნება ესე იგი ფულით უნდა თავისი კანონები შემოიღოს ასევე რუსეთს უნდა რომ დაუშვათ დაემორჩილო თუ არ ემორჩილები ფიზიკურად გიპოვს მაგრამ ხსნა რაშია ხსნა არის ხმეთან ერთობაში ხმეთან ერთობაში და კიდევ ვიმეორებ რომ პატიმარს იმის უფლება აქვს დღეს რაც მე არ მქონდა 70 წელი გარეთ პატიმარს უფლება აქვს სახარება ჰქონდეს კაცი ჰქონდეს საეგრესიო წინათა ცხოვრება ჰქონდეს და მოიყვან პატიმრების მაგალითს აი რა თქმა უნდა საქართველოს გავწინდება იქ 100 კაციდან ვინც ეზიარება რომ გამოდიან შეება 5 ან 10 ფიზიკურად თავისუფლები არ არიან ესე იგი ფიზიკურად უჭირთ მაგრამ სულით არიან გავწინებული იმიტომ არიან ლოცვაში ყველა კი არა მაგრამ ვინც ესე იგი 60% 50 ვინც ლოცულობს იმაზე ლაპარაკობ და რო გამოდიან რჩება ესე იგი 5 ან 10 ასევე საქართველოს გავწინებაში მაინდამაინც არ იგულისხმება რომ მატერიალური ეს ეს ნაცნობია სახარებაშიც რომ დედამიწა არასდროს არ იქნება 60 და ვიცას ბიოლოგიის შეშინია ეს ხდება ამიტომ რომ მოსა როცა იქნება იმის შემდეგ არ იქნება ქურდობა ყაჩაღობა შური სიძულვილი ამიტომ თუ მოწუნებია ამის ამ და გვეშინოდეს და იქ ვინც უწუნებია ხატავენ იქ რაღაცა წაღვნას რაღაცებს ეს წაღვნა იქნება ესე იგი ცუდი ბოროტება მოხდება მანამდე ეს ბოროტებები ხდება ომების სახით ახლა ატომური ბომბის თუ ეხმარეს ასეთ რაღაცეებით ამის უნდა გვეშინოდეს ერთმანეთის ახლა თურქეთი იქნება თუ რუსეთი თუ ერთმანეთს შეებრძოლება ან რაღაც სირიაში ხდება აი რაც აფხაზეთში ახლა შეიძლება მოხდეს მაგრამ წელია სახარებაში ნუ გეშინია თუ მათიო ვისაც სხეულის მოკვლა შეუძლია არამედ მარტო გეშინოდეთ ცოდვისო ამის უნდა გვეშინოდეს ცოდვას უნდა განვიშოროთ და ის სასწავლებელი კიდე სად გვაქვს ჩვენ ყველაფერი გვიწერია სახარებაში ახლა კიდე ვიმეორებ რომ 90% ქართველი ადამიანის არის მორწმუნე და სიხარულით მოდის ნათლობაზე და თუ ნათლობაზე მოდის ცხოვრების წესი უნდა ვისწავლოთ სახარებიდან
და ხმეთი ვაღიაროთ არამარტო სიტყვით, არამედ ცხოვრების წესი და რაოდენობა არის. მაგრამ ხარისხი არ არის და ეს ვინც უწუნოებია და ათეისტები არიან, ახლა ჩვენ დაგვცინიან. Რომ აი როცა ამბობენ საქართველოს გაწინება და ეცინება და რაი გულისხმება მაშინ, ისი გულისხმება რომ აქედან რომ მიდიან ბავშვები, 13-19 ბავშვები გერმანიაში ან სხვაგან ენისასწავლებლად. მეუბნები რომ თანატოლებენ ათეისტები. იქ კომისი უწყობა არ ყოფილა, მაგრამ არიან უწუნოები უმეტესობა. აგიდე ათეისტი უწყობა გავიარეთ და ვხედავთ რომ ჩემი ასაკია თუ ახალგაზრდა მოსახლეობასთან შედარებით აქ რომ მოდიან რუსები და ბერძნები უკვე თუ რამდენია მრევლი. აი ესე იგი წვენას სულიერი თვალის სახელას ქვია გავწყინება. აქ მეტი იქნება ადამიანი მოწუნეები და სხვა ქვეყანაში პროცენტულად. დიდი მადლობა მამაო. მადლობთ რომ აი დღეს აი ძიმე მარხვაში შეძელით და გამოყავით დრო ჩვენთვის. დაგულოცეთ კიდევ ერთხელ. თვითმალიდა თვითწყალობა. ერთმა დაგულოცეთ. გაგახავთ.